საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით ქვეყანაში სავარაუდოდ ფასებისა და ხელფასების სპირალი არ შეინიშნება. Ამასთან ეროვნული ბანკის დაკვირვებით ქვეყანაში ხელფასების ზრდის ტალღას ამჟამად კომერციული ორგანიზაციები საკუთარი მოგების შემცირების ხარჯზე აფინანსებენ. ამის შესახებ სების მონეტარული პოლიტიკის ანგარიშში წერია. ქვეყანაში ხელფასების მატების ტენდენცია განსაკუთრებით შესამჩნევი პანდემიური პერიოდის მაღალი ინფლაციური პერიოდიდან მოყოლებულია. Მაგალითად 2020 წელს საშუალო ხელფასი 1191 ლარი იყო, 2021 წელს 1304 ლარამდე გაიზარდა, 2022-ში 1592 ლარამდე, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში კი საშუალო ხელფასი 1716 ლარამდეა გაზრდილი. მონეტარული პოლიტიკის ანგარიშის მიხედვით ხელფასების ზრდაზე გავლენა მაღალ ინფლაციასთან ერთად კვალიფიციური მუშახელის დეფიციტმაც განაპირობა. ამასთან სების მიხედვით პანდემიის პირველ წელს ქვეყანაში ინფლაციის მატება კომპანიების მოგების ზრდასთან იყო დაკავშირებული. იმ ნიშში წლიურმა ინფლაციამ 0.6% შეადგინა. ამას საგარეო ფაქტორებმა შეუწყო ხელი, კერძოდ წინა წლიდან მოყოლებული საერთაშორისო ბაზრებზე საკვებინედლეულისა და ნავთობის ფასებს კლებადი ტენდენცია აქვს. საერთაშორისო გადაზიდვების ღირებულებაც თითქმის პანდემიამდელ დონემდე შემცირდა. ეს კი ლარის გამყარებულ გაცვლით კურსთან ერთად საქართველოში იმპორტული საქონლის ფასებს ამცირებს. Inflației კლებას ასევე ხელს უწყობს გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და შემცირებული ინფლაციური მოლოდინები. Შედეგად ადგილობრივი ინფლაცია შედარებით ნელი ტემპით, თუმცა მაინც იკლებს და ივნისში ის 8.5%-ს გაუტოვდა. საქართველოს ეროვნული ბანკის პროგნოზით წლის განმავლობაში მისი კიდევ უფრო შემცირებაა მოსალოდნელი. მიმდინარე პროგნოზით სხვა თანაბარ პირობებში ინფლაცია 2023 წლის შემდგომ თვეებში მიზნობრივ 3%-იან დონეზე დაბალი იქნება, ხოლო საშუალოვადიან პერიოდში კი მისი ირგვლივ დასტაბილურდება. სებში მიაჩნიათ, რომ მაღალი ინფლაციის ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ მიზნობრივ დონეზე მეტად შემცირებული ინფლაცია გრძელვადიანი ინფლაციური მოლოდინების დამატებით ნორმალიზებას შეუწყობს ხელს, რაც თავის მხრივ ფასების სტაბილურობის წინაპირობაა. ეროვნულმა ბანკმა 2023 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 6%-ამდე გაზარდა. როგორც სებში განმარტავენ, იმ შემთხვევაში თუ ეკონომიკური ზრდა ძლიერი ერთობლივი მოთხოვნის შედარებით მაღალი იქნება, ინფლაციაზე დამატებითი წნეხი წარმოიქმნება. სების შრომის ბაზარზე მიმდინარე ტენდენციებსაც აკვირდება, ამბობს, რომ ამ ეტაპზე ხელფასების ზრდა და საქმებულთა პროდუქტიულობის ზრდას მნიშვნელოვნად აჭარბებს, რის ხანგრძლივად შენარჩუნებაც წარმოების ხარჯებს გააძვირებს და საბოლოოდ ფასებზეც აისახება. ყველა ამ რისკის გათვალისწინებით საქართველოს ეროვნული ბანკი მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას ფრთხილი ბიჯებით აგრძელებს და წინასხდომაზე უცვლელად დატოვების შემდეგ მიმდინარე სხდომაზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 0.25%-ული პუნქტით ამცირებს. Რა მოლოდინებს ქმნის არსებული სურათი და რა ტიპის გაურკვევლობის გაღრმავებას უნდა ველოდოთ ბაზარზე? TBC-ის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია მიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ოთარ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მთლიანი სურათის შეფასებით მინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი და შემდეგ მოვახდინოთ უკვე კონკრეტული მიმართულებების დეკონსტრუქცია. რა სურათი გვაქვს დღეს ეკონომიკაში და რომელი ფაქტორები ახდენენ ყველაზე დიდ გავლენას დღეს კერძო სექტორზე, ბატონო ოთარ, რა იკვეთება? თუ ინფლაციას გულისხმობთ, პრინციპში თქვენ ძალიან კარგი შესავალი გააკეთეთ და აქ თვისობრივად რაიმე ახალს არ დავამატებდი ისევ და ისევ. მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ მე უწოდებდი ამას ედგა კონსენსუს პროგნოზს განაკვეთთან დაკავშირებით, რასაც ქვია ფრთხილი და ეტაპობრივი შემცირება. მე მგონი ეს ის შემთხვევაა დღეს, როცა ანალიტიკოსები, საერთაშორისო ორგანიზაციები, სხვაშორის ბიზნეს წარმომადგენლებიც თვორშთები გუშინ წინ იყო ბიზნეს ასოციაციის განცხადებას, საინტერესო, რომ განაკვეთის შემცირების ტემპთან დაკავშირებით მე მგონი საერთო აზრია ეს ისეთი შემთხვევა, შეიძლება სხვაშორის არ არის ასე ახლა დანარჩენი პროგნოზებს რაც შეეხება ეკონომიკური ზრდის კუთხით განსხვავებული არის პროგნოზები. ჩვენ ცოტა მეტი TBC კაპიტალის პროგნოზი ცოტა მეტია, 7-2 ქონდა ჩვენ, თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ ბოლო თვეების დინამიკა უფრო მაღალია ვიდრე აი ეს 7-2-იანი სცენარის ყოველთვიური განაწილება გაითვალისწინებდა. ამიტომ ალბათ უკვე მომდენო კვირაში გადავხედავთ ჩვენს პროგნოზს. პრინციპში უკვე თქვით, რომ 7-2-ზე მეტს ვფიქრობთ, რამდენია ეს მეტი, ამას მომდევნო კვირაში Batno tar, ai am natsilshi vtkvat ekonomikuri zrnis prognozirების natsilshi vtkvat ra roli შეიძლება შეასრულოს, რაც გავიგეთ უკვე 2 დღის წინ, როდესაც ვთქვათ სანქციები კიდევ უფრო მეტად მკაცრდება ამერიკიდან უკვე და ესე ვთქვათ სექტემბრიდან უკვე ევროკავშირიდანაც, ჯერ დეტალები ზუსტად არ ვიცით და ამ დეტალებზე ესე გიად არავინ გვესაუბრება, მაგრამ რეალურად ფაქტი არის, რომ ყველა ტიპის მანქანის რეექსპორტი რუსეთის მიმართულებით და ტრანზიტიც სრულად იკრძალება. ეს რამდენად გასათვალისწინებელი ფაქტორია ამ შემთხვევაში და რამდენად ადვილია დღეს იმის პროგნოზირება, თუ რა გავლენა შეიძლება ამან იქონიოს მათ შორის ეკონომიკურ ზრდაზე, მათ შორის ბიზნესის მოლოდინებზე, მათ შორის გაურკვევლობის გაგრმავებაზე, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ამ სანქციებს ალბათ გარკვეულწილად რაღაც მოულოდნელობის ეფექტიც უნდა ჰქონდეს რუსეთზე უკვე ვიცით თქვათ გარკვეული ლისტი ეგრეთ წოდებული waiting list ხო ანუ კიდევ რა შეიძლება შეიზღუდოს თუმცა როდიდან ამოქმედდება რა მასშტაბი ექნება და ასე შემდეგ ეს დეტალები როგორც წესი ბუნდოვანია ხოლმე დიახ ასევე დავამატებდი ძალიან მადლობა კარგი და რელევანტური შეკითხვის Asta e doamna Matebdi, am asistat Unistream-is sancțiile și pot conistes. Zaunul de obținut a caușilor bita. Este mișto ne săcătia. Tum să trianovași. Raudin obrivat justat. Dumneavoastră canal miște. Am văzut debat cu amagram. Trianovași. Acum unde zile de dipatui semit. În business bista. Și n-am urmărit să nu adamele miște mi-ar tromleviți. Am sperat și nu am sperat dar debulul mi-a șeus sau scoci. Am tănisit trom. Așteptăm să ne industria. Poate să vedeți odul meura de zile nebul mancane bicișcate voda, și am degmati mati exporte. Cum am izgătoare să vedeți răsfăt cu ei. Jamurat mashtăb iarări mines didi anu macroeconomic doamneze certi meure. Răsfăt cum da? Adgil obriui dămate bule girebule ba. Anu tranzition foșes nulia certi. Cum răsfăt cum da gădăz duș pasi salpie. Თუმცა რეექსპორტი შემთხვევაში რომ მანქანის შემთხვევაში ადგილობრივი დამატებული ღირებულება არის, მაგრამ ის არის უფრო მცირე, ხო, ვიდრე მათიგივე ღვინის და სხვა პროდუქტებთან შედარებით. Ამიტომ დიდ კი არა ვიტყოდი რომ რაიმე მატერიალურად თვალში საცემ ზეგავლენას აქედან ჩვენ ნამდვილად არ ველით განსაკუთრებით იმ რეკორდულად ძლიერი სავალუტო შემოდინებების ფონზე აქ Unistream este măsat cu lisbop, dar zogat răcundă. Zămiștăonia ardăuile, mi-am zis că am euro mitrom. Didi pate ușe mi tim, cire businesse mi smimart, romosat se sărat, romosat se sărat cu unde imocvete. Știu, anu macroeconomic donezia sau bari. Așteptă, zămiștăonia rom, șeleba, acma, ganscoabulia, da. Cine vede să detrom maximal urat, să tucat. Ascultătorul din domnul de tamsăpit, idiot, cu acele băs, cu acele midan gardis, chungan, cu acele exporte pilovite, tășele băi, cine știe de susținăcianu. Este de ce nu publicație, da, e tăbălul perioadei. Sau atunci când din urmă doar truseți cili, ramdenia, dar atunci când te ești sau alianu, când scoți bițar tu ahmizgan, cum argamui, dar om, când căutit sau atunci când ușor le scutit. Მიშტონა თუ პრომეტა დამოკიდებული იმაზე, ვიდრე ვიყავით მაგალითად 2019 წელს, 13 წელს რომ შეუდაროთ. აქ დავაზუსტებ, იცით, თბილისში ჩაატარა სპეციალური საკმაოდ ფუძელი გამოკვლევა და იქ თუნდაც მიგრანტების თემაზე, ანუ ნახევარი მიგრანტების დაახლოებით 52% ზუსტად რო თქვა გამოკითხულით, დებულობს საერთაშორისო შემოსავლებს, თუმცა არა რუსეთიდან. მეორე ნახევარი უხეშად განაწილებულია Targets 22% გამოვიდა რუსეთიდან შემოსავლები, ესეც არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი და დაარჩენ უკვე საქართველოსდან მიღებული შემოსავლებია. ანუ მიგრანტებსაც თუ თქვა თლიანად ამის მიუხედავად მიგრანტებსაც თუ თლიანად მივათვლით, რომ ეს არის რუსეთიდან მიღებული შემოსავლები, ანუ მათ შორის ისე და ისე ის მიგრანტები, რომლებიც 52% რომელიც საერთაშორისო შემოსავლებს ძლებს, მაგრამ არა რუსეთიდან, მაგალითად თლიან სავალუტო შემოსავლები რო ვიღოთ, ეს იგულისხმება ექსპორტიც გზავნილები, ტურიზმი და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. Თუ ჩვენ დაახლოებით 7.5% ქონდა რუსეთი 2019 წელს, ანუ ბოლო 12 თვეში აპულისხობ ამ საწუხარო ტრაგედიის დაწყებიდან შემდგომ პერიოდში, ხო, ანუ ჩვენი წლის პირველი ნახევარი 23-დან წლის მეორე ნახევარი. Ანუ მიგრანტებსაც მთლიანად თუ რუსეთს მივაკუთვნებ, დაახლოებით 19%-მდე არის 19.2 თვარშტები, უხეშად 100 თუცა. თუ უფრო შევაფასებთ, რომ მიგრანტების შემოსავალი არ არის ნახევარი, პრაქტიკულად არ არის რუსეთიდან, ხო, მაშინ გამოდის სადღაც ისევ 17% დაახლოებით წილი. ანუ რა თქმა უნდა, გზავნილებს შესაბამის შესწორებას ვაკეთებთ. ამიტომ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ისევ და ისევ მემესმის კონტექსტი და საერთო ახმა განსხვავებულია, მაგრამ რაც გვაქვს ჩვენ მონაცემები და რა თქმა უნდა არ გვაქვს საფუძველი ამ მონაცემებში შევიტანოთ, ანუ შესაბამის შესწორებების გათვალისწინებით, ანალიტიკურ შესწორებებს მივსვლამთ შემთხვევაში და არა ის, რომ რამე ფაქტობრივად არასწორია. ანუ ეს დამოკიდებულება ეკონომიკურად გაზრდილი არ არის, ხა ეკონომიკურად გულისხმობ დავიწყოთ. Მესმის. ასევე ბატონო ოთარ ყველას აინტერესებს ყოველთვის ეს თემა და მინდა რომ ამ ასპექტსაც შევეხოთ, რაც მოხდა კიდეც სების მონეტარული პოლიტიკის ანგარიში. Თქვენ დაკურება, TBC კაპიტალის დაკურება როგორი არის იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაზეც წერს სები, რომ კომპანიები უკვე საკუთარი მოგების ხარჯზე ზრდიან ხელფასებს. ანუ თქვენს კვლევებშიც იკვეთება ეს ტენდენცია და რას უნდა დავუკავშიროთ ეს ტენდენცია. Დიახ, პირველ რიგში აქ დავუძღვით, რომ პირველ რიგში თავისთავად რა თქმა უნდა ხელფასების და მისასალმებელია, აქ ორიაზე ამაზე არ არის და არცების ანგარიშია სხვაგვარად დასმული ეს საკითხი. იქ უბრალოდ და თქვენ ძალიან კარგი შესწავლი გააკეთეთ ბოდიში მოხდით. ვიტყვი, იქ საუბარია, რომ თუ ბევრად მაღალია ხელფასის და ვიდრე ეგრეთ წოდებული პროდუქტიულობა, ეს თეორიულად და საერთაშორისო პრაქტიკით რა თქმა უნდა ინფლაციას იწვევს. ახლა ტელემაკროს რო ვხსოვთ, ეს ძალიან მარტივად. მაგალითად, მე თუ მუშაობ ღვინის წარმოებაში და ვთქვათ, პირობითად ავიღოთ, ანუ კონკრეტული ხელფასით ვთქვათ პროდუქციას უშვებ. რა თქმა უნდა, სხვა ფაქტორების გათვალისწინებით, ხო, როგორც არის მანქანათგარები და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემი ხელფასი რო ავიღოთ, ვთქვათ, ღვინის ინდუსტრიაში ვარ, თუ თვეში უშვებ პირობითად ჩემ მონაწილეობით 1000 ბოთლს ღვინოს, პირობითად ვამბობ ძალიან. მომიწყენა ღვინის ინდუსტრიის წარმოდგენა თუ არასწორად ვამბობ, პირობითად ინფლაციის კუთხით, ესე იგი, ამ შემთხვევაში ეს საწარმო დანახარჯები სამუშაო ძალაზე როგორ ითვლება? თუ მე ხელფასი გამეზარდა მაგალითად 10% და ღვინოს გამოუშვი 1100, ხო, ღვინოს 10% გავზარდე, ხო, პროდუქტიულობა რეალური. მაშინ ჩემი ხელფასის ზეგავლენა ინფლაციაზე არის 0. მარტივად ვამბობ, იმიტომ რომ მე კი გამეზარდა ხელფასი, მაგრამ პროდუქტიულობაც გამეზარდა რეალურად, ანუ სამუშაო ძალას თუ შევხედავთ, ხო? ამიტომ ეს ანუ ყოველთვის ინფლაცია ხელფასის და არ მოქმედებს ინფლაციაზე, ეს ასია. ეხლა მეორე თემაა, რომ თუ მაგალითად ხელფასი გამეზარდა 20%-ით და პროდუქტიულობა მოდი დავუშვათ საერთოდ არ გამეზარდა, მაშინ რა თქმა უნდა იმ ღვინის ღირებულებაში პირობითად ვამბობ, ღვინოს ისევ და ისევ სამუშაო ძალის კომპონენტი გაიზარდა, ხო? როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამას უნდა მოყვეს ან იგივე ამ შემთხვევაში ღვინის გაძვირება, სიმბოლური პროდუქტია საქართველოს, რა თქმა უნდა, ან როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოგება უნდა შეიმციროს ბიზნესმა, ზოგადად ეს ყველა ბიზნესს ეხება, რომ ფასის და არ მოხდეს. ეხლა აი მარტივად შევაჯამებ, ესე იგი ერთი რამ უნდა ვთქვათ, რომ ხელფასის და პროდუქტულობის და სულ ერთნაირი არ უნდა იყოს, ანუ ყოველთვის მეტია ხელფასის და, ხო? ეს ვაშოს ინფლაციის სამიზნედანაც გამომდინარეობს, ანუ მაგალითად ინფლაციის სამიზნე თუ არის 3%, ხელფასის და პროდუქტულობის დასთან შედარებით თუ არის დაახლოებით 4, შეიძლება 4.5%-ით მეტი, ეს ნორმალურია რეალურად. უბრალოდ დღეს არის ესეთ სიტუაცია, რომ კიდევ უფრო მეტია ხელფასის და ამ პროდუქტულობასთან შედარებით. ეხლა გარდა თქვენ რაც აღნიშნეთ იმ ფაქტორებისა, ერთსაც დავამატებ, რომ ასევე გააჩნია ქვეყანას და ინდუსტრიებს, ხომ? ანუ არის ქვეყნები, სადაც სამუშაო ძალის ღირებულება ბევრად მეტია პროდუქციის ერთეულზე. არის ქვეყნები, სადაც ეს შედარებით ნაკლებია. და რო არ გამიზოდოს სიტყვა, თქვენ რაც აღნიშნეთ, იმას ერთ დავამატებ ძალიან მნიშვნელოვანს. ჩვენი შეფასებით, რაც არის გამოქვეყნებული, რა თქმა უნდა, ამ ბევრი ფაქტორთან ერთად, რაც თქვენ აღნიშნეთ, და როგორ ბანალურ ჭეშმარიტებას ვამბობ, ხელფასების დას იწვევს ასევე ინფლაცია. რა ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ Ჩვენ მქონია დაბალი ეკონომიკური აქტივობის პერიოდებიც ისტორიულად, ანუ როცა სამუშაო, ანუ ეკონომიკური დათო სუსტია, სამუშაო ძალაზე მოთხოვნა სუსტია, ლოგიკურად, თუმცა ამ პერიოდებში ხელფასიზდა მაინც იყო მაღალი, იმიტომ რომ საშუალო ზღუρισხო, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის ყველას არ ეხება, სამწუხაროდ უზადოებთ ამო. Საშუალოდ ხელფასიზდა ამ პერიოდებში მაინც მაღალი იყო. კიდევ ერთხელ ვთქვათ, იყო სუსტი ეკონომიკური აქტივობის პერიოდები, მაგრამ სადაც მაღალი ინფლაცია იყო და ხელფასიზდა მაინც იყო მაღალი. ამიტომ ერთ-ერთი ფაქტორი, რა თქმა უნდა, რთული და კომპლექსური თემაა, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი არის დანორმალიზების, ასე ვთქვათ, ხო, იმიტომ რომ ხა მუდმივად 20%-ით, სადაც იყო ეს შემთხვევა, ისე ეს ყველგან არ იყო, ვერ გაიზრდება ხელფასი ობიექტურად, განაისრო ეს სასურველი არ არის, ობიექტურად ასე ვერ იქნება, ამგვარად. ესე იგი ერთ-ერთი ამიტომ დანორმალიზების ფაქტორი არის ინფლაციის შემცირება. Ამიტომ ჩვენი აზრით ყველაზე მთავარი აქ არის ზუსტად ინფლაციის შემცირება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ისტორიულად მაღალი ეკონომიკური აქტივობა გასაგებია, სამუშაო ძალაზე მოთხოვნა გასაგებია, იქ გააჩნია მიწოდება მოთხოვნის თემები არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც უშორობა ჩვენთან არის გამოწვევა, თუმცა ეს სხვა საკითხი და კომპლექსური საკითხია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი ინფლაციაც ქმნის მაღალ ხელფასს, რაც სხვადასხვა ამას მაკროეკონომიკური თეორია არ ჭირდება, ანუ რა ძალიან ლოგიკურია, ხომ, ანუ ადამიანები როცა ხედავენ, რომ მათი სამოხმარებლო კალათა პირველ რიგში გაძვირდა და გვახსოვს ახლა ბოლო წლებში რაც ვიხილეთ სამწუხაროდ, ხომ, ისინი რა თქმა უნდა უნებრივად ითხოვენ უფრო მეტ ხელფასს და ძალიან ხშირად ბიზნესი იქნება ეს და სხვა შორის სახელმწიფო სექტორიც, იმიტომ რომ მე თუმცა ბატონო თარაი, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს ხელფასების ზრდის ტენდენცია და თქვათ აი ეს გადაწყვეტილება, რომ თქვათ მოგებიდან დაკომპენსირდეს ეს ხელფასები მიუხედავად იმისა, რომ ფასების ზრდა თქვათ ესეთი მაღალი აღარ არის, ანუ ამაზე რა იმოქმედა თქვათ კერძო სექტორზე, ამან უბრალოდ იმან რომ თქვათ ინფლაცია მცირდება და ეს ტენდენცია აქვს თუ აქ შეიძლება, არ ვიცი, რაღაც პოლიტიკის ნაწილიც იყოს, მაგალითად ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად გვესმოდა ბიზნესის მისამართით, რომ აი ფასების რეგულირება შეიძლებოდა მომხდარიყო პირდაპირ ან ირიბად. აი ამ ნაწილის ახსნაც მე მგონი საინტერესო იქნებოდა. დიახ, ხა ფასების რეგულირებას რა შეეხება? მე მგონი ეს ნორმალური პროცესია, ყველა ქვეყანაში როდესაც ყველა სტრუქტურამ თავის საქმე აკეთოს და კითხულობ ყოველთვის არის ორი მიმართულებით. Da, amashi, apicro probleme, problemuri, ეხლა ერთ დავაზუსტებ ინფლაციის კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყოველთვის რაც არის კიდევაც მიზეზი, რომ როგორც დავარქვით ჩვენ პირველად კონსენსუსი აზრი მახსასია, ისეთი გამოდაკლისია ეს განაკვეთის შემცირების თემთან დაკავშირებით. ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ დავაზუსტებ ამ კონსენსუსურ ნაწილში საერთაშორისო სავალუტო ფონდი მოიაზრება, ბატონო ოთარ, იმიტომ რომ ბოლოს რაც მახსოვს, მათი რეკომენდაცია, ასე ვთქვათ, ფთილი იყო ის, რომ კარგი იქნებოდა თუ კი ვთქვათ ნელი იქნებოდა, ესე ვთქვათ, აი ეს გამოსულის და შერბილების პროცესი და თუ კი სები აირჩევდა იმ პოლიტიკას, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მაინც ვთქვათ სიმკაცრისკენ ყოფილიყო გადახრილი მისი პოლიტიკა. ჩემი აზრით, დიახ, ანუ საერთოდ ფონდს არ გამოუქვეყნებია ვთქვათ თავისი პროგნოზი ზუსტი, რასაც ის ფიქრობს, რომ რაციონალური იქნებოდა, თუმცა იმ ტერმინოლოგიიდან და ვთქვათ ლექსიკიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ ამაზეა საუბარი, იმიტომ რომ ისევ და ისევ შემცირება ნელი ტემპით არის შედარებით ეს ერთი მეორე ეს ეროვნული ბანკის განცხადებაშიც იყო, რომ ეგრეთ წოდებული ნეიტრალური განაკვეთი, ანუ ნეიტრალური განაკვეთის თემას გავუყანუმარტოთ, შეიძლება დავარქვათ იმას, რომელიც არც კაცრია, არც შერბილებულია, ხო? აი საშუალო ნეიტრალური განაკვეთი ლარში თუ ეროვნული ბანკის აზრით არის 7, ჩვენი აზრით ცოტა მეტი, მაგრამ არ არის პრინციპული, შეიძლება ითქვას 7-იც. ანუ 9.5-იც კი უფრო მკაცრია, ხო, ხომასია ელენე, ანუ უფრო მკაცრია, ანუ კაცრი აღარ იქნება, მაშინ როდესაც გახდება 7 და ეს პროცესი არის საკმაოდ ხანმოკლე პროცესი. ამიტომ საავადმყოფოს არ ვთქვამ, სუსტი განგარიშება, თუმცა ის პათოსი რაც ჰქონდა განცხადებაში, ყოველთვის ჩემი აზრით, კიდევ ერთხელ მივთქვით, რომ ეს კონსენსუსი ასე ვთქვათ პროგნოზია და მართლაც გავიმეორებ რომ იშვიათი შემთხვევაა, როცა 100 წელში ყველას დაახლოებით ერთი აზია. Ეხლა თქვენ შეკეთოს დაუბრუნდეთ, მე მგონი ცოტა სიტუაციაზე გავაკეთოთ. Აი ერთი უნდა დავასწროთ ამ ტელემაყოსში შევახსენოთ. Ესე იგი ინფლაცია და ხელფასები და თქვენ თქვით რატო არ ხდება ფასების შემცირება რატოა? Ხო მაშინ და რატო არ ხდება ფასების და? ანუ ფასების და ჩვენ გვაქვს ადგილობრივი პროდუქციაზე. Diah. 0.6 და ახლა უკვე 0.3-ია თუ არ ვცდები, ხომ უკვე ივლისის კუში გამოვიდა. Ივლისის ინფლაცია რომელიც ხოშე 12-ზე არ იყო და დაბალი, წლიური კი შემცირდა, მაგრამ 12-ზე არ იყო დაბალი, ხა საკეთემა. ეს დაბალი ინფლაცია 0-თან ახლოს, ანუ ფასების დისტემპი რა თქმა უნდა და არა ის რომ ყველგან ფასები შემცირდა. Გამოწვეულია რითი, რა თქმა უნდა, იმით რომ იმპორტული ფასები უარყოფით ტრაექტორიაზე, ანუ იმპორტში ჩვენ დეფლაცია იმიტომ რომ როგორც თქვენ წაიკითხეთ ეროვნული ბანკის განცხადება ანუ საერთაშორისო სასოფლო ფასები, გადაზიდვის ფასები და გამყარებული ლარი. Ამის გამო ანუ შემდგომში ეს დაბალი ინფლაცია არის იმპორტით გამოწვეული, თორე ადგილობრივი კომპონენტი არის მაღალი. და რეალურად შესაძლოა ეს კომპონენტიც იყოს აი ამ ადგილობრივი ინფლაციის, ესე ვთქვათ, ინერტულობის მიზეზი, ხო? რა თქმა უნდა, თუმცა ზომიერად ეს ერთი და მეორე ჩვენი აზრია რომ თქვენ რა შემოვთვალეთ იმ არგუმენტებთან ერთად რომელიც რა თქმა უნდა რელევანტური არგუმენტებია რომ ისე და ისე თვითონ ინფლაცია ქმნის ხელფასზე მოთხოვნას რაც კიდევ ერთხელ ამბობთ აჯდება ამას მაკროეკონომიკური ანალიზი ისედაც ადამიანურად ეს გასაგებია და ასე ხდება ეს რეალურად ხო მაგრამ და სოუბალანს და დააგლობალიზებს ხელფასების დასაც რა თქმა უნდა ცუდი არ არის, ცუდი არაფერი ხელფასების დაში იმ კონტექსტში ინფლაციასთან კავშირში რა შევთქვი. და სულ ბოლოს მოლოდინების თვალსაზრისით, ანუ თქვათ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი გქონდა მაღალი ინფლაციის და დღეს ვუყურებთ იმას, რომ მიზნობრივ დონეზე მეტად არის შემცირებული ინფლაცია. აი ეს თქვათ რა ტიპის ინდიკატორია, ეს თუ მუშაობს რაიმე ტიპის მოლოდინებზე და აი ამ ნაწილში რას უნდა დავაკვირდეთ. Გარდა იმისა, ცხადია, რომ ეს პირდაპირ კავშირშია მონეტარულ პოლიტიკასთან და ბევრი მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ, პოლიტიკის გადაწყვეტასთან. Რა თქმა უნდა, კავშირშია და კარგია ეს რომ ასე ვთქვათ, მოლოდინების კუთხითაც დაბალი ინფლაცია ყოველთვის ყოველდღურად მოქმედებს, თუმცა ჩემი აზრით ხა ჩვენ რო ვთქვათ რომ ბოლო წლებს რომ შევხედოთ, სადაც რა თქმა უნდა სხვადასხვა მიზეზით ეს საკეთებაა, სადაც საკმაოდ მაღალი და მერყევი იყო ინფლაცია, ხო, ჩვენ საშუალოდ რო ავიღოთ ბოლო წლები, რა თქმა უნდა 2022 წელი თებსოფლიოში ასე იყო სხვა გამოწვევებიც. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ აი სამ მიზნესთან ახლოს უფრო მეტი ხანი იყოს, რომ უფრო მეტად ეს გადავიდეს მოლოდინებში. Ახლა მოლოდინების კითხვას ჩვენც ვავსებთ, იქ მაგალითად მე მაქვს განცდა რომ სამიზნესთან ახლოს იქნება, თუმცა შეიძლება გარკვეულმა ბიზნესის გამოწვევებმა ეჭვის ქვეშ დააყენეს, იმიტომ რომ თქვა რომ აი ადრეც იყო სამიზნე, მაგრამ მერყეობა მნიშვნელოვანი იყო. სხვაშორის ერთსაც ვიტყვი რომ დაბალი ინფლაცია და დაბალი და ასე ვთქვათ მეტნაკლებად სტაბილური კურსარგულის ხორციელში ინფლაციაზე მაქვს საუბარი, რომ დაბალი და მეტნაკლებად სტაბილური ინფლაცია არის არა ერთადერთი, მაგრამ პრაქტიკულად ამომწურავი წინაპირობა ლარის ყოველშეფერდ მინიმუმ საშუალო პერიოდში არ მოვიდეს პოს გამყარებისაც კი. სიმხარის. იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ტელემაყოსში შევახსენოთ პროგნოზის კუთხით ინფლაცია თუ ჩამოსდა სამიზნეს, ეს ლარის კურსისთვის ნეგატიურია, ეს გვახსოვს ხო ბევრჯერ გითხოვს ეს. მაგრამ უნებრივი ხა მაგალითად თურქეთის მაგალითია, ცუდი შედარებაა, მაგრამ საერთოდ რო ვიყოთ, ანუ წლების განმავლობაში ვისაც მაღალი ინფლაცია აქვს, იმას გაუფასურებს მეტია, ხომ რა თქმა უნდა, ამიტომ არის ძალიან ბევრი ქვეყანა, ну ისტორიულად ეს სინგაპურის მაგალითი იყო, ცნობილი, რომელსაც დაახლოებით 40 წლის განმავლობაში ინფლაცია ქონდა 1.8 საშუალოდ. ანუ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საშუალო ინფლაცია ქონდა ძალიან დაბალი. რასაც სხვაშორის ეკონომიკური ზრდისთვის არ შეუშლია ხელი, ანუ მას საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა ქონდა, მაგრამ Amit var miaftia rasanu, magal ekonomik uzada, tabal inflatsiya nu, Singapur dolari, zeodii atkon, tavis merkhagur itmagam, zeodii periodchi sum fardebo. Amito, dres ukve, tkvero nakhov sartashvesho bazrebze anu, aset kvetnash magal chekhetmo gamoiqanes modeli tavis droze, rom shiarchia dabali samizne, kho, chvetanats es samizne tu ra thkma უნდა ikneba gatsuli MSP-s სხვადასხვა garemoeba ari gamotsrova. Ჩვენაც იგივეა, რომ სამიზნე ჩვენ რეალობაში სამი საკმარისად დაბალია ვიტყოდი, ხო? რეალურად. Ამიტომ ეს თუ იქნება უზრუნველყოფილი დაბალი ინფლაცია თუნდაც მოკლევადიან პერიოდში, ან თუნდაც ერთ წლის განმავლობაში კურსის მერყეობით, ჩვენ დიდი ალბათობით ეს უკაცრავ ტერმინოლოგიის მაგრამ ასეა, ეს ეგრეთ წოდებულ საშუალოდენად ზეოდიან პერიოდში ძალიან დიდი ალბათობით თუ ნაკლებად გაუფასურებლა, რამეთ უფრო მყარ ლარს მივიღო. მადლობა. უღრმესი მადლობა ბატონო ოთარ, მათ შორის ძალიან თვალსაჩინო მაგალითებისთვისაც. ეს იყო ოთარ ნადარაია, მასთან ერთად ვსაუბრობდით.